მოგესალმებით ქალბატონო დარია, პირველ რიგში მადლობას გიხდით, რომ დამთანხმდით ინტერვიუზე. თემა, რაზეც ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ, უშუალოდ არის მუზეუმის ცვლილებები, მისი ისტორია, თქვენი მოღვაწეობა აქ. და პირველ რიგში რაც მინდა გკითხოთ, ეს არის თუ რამდენწლიანი ისტორია აქვს მუზეუმს და როგორ იცვლებოდა იგი დროთა განმავლობაში? გორის საბრძოლო დიდების მუზეუმი ითვლის 50 წლიან არსებობას. მუზეუმი, საბრძოლო დიდების მუზეუმი გაიხსნა გორში 1968 წელს 9 მაისს. მუზეუმი ეკუთვნის გორისა და გორის რაიონიდან წარგზავნილ მეომრებს დიდ სამამულო ომში. მუზეუმში მოცემული არის მთელი მეორე მსოფლიო ომის ისტორიის თემატიკა და ამ თემატიკაზე აღებულია ჩვენი გორელების მონაწილეობა სხვადასხვა ფრონტებზე. რომელ განსაკუთრებული მნიშვნელობის ექსპონატებს გამოყოფდით ამ მუზეუმში და რა ინფორმაციას აწვდის იგი დამთვალიერებას? ჩვენ მუზეუმში შეგროვილი გვაქვს მასალები და ყველაზე ძვირად ღირებული ჩვენთვის არის ის ექსპონატები, რასაც ჰქვია ჯილდოები მეორე მსოფლიო ომის მონაწილეობაში, მადლობები იოსებ სტალინისა გამოგზავნილი მათ სახელზე. დღესდღეობით ეს მასალა ჯილდოებია თუ პირადი ნივთებია, სიგელები, ყველაფერი ინახება ჩვენს მუზეუმის ფონდებში და მთლიანად ექსპოზიციაში. აქვე საინტერესოა ისიც, თუ რომელ ისტორიულ ფაქტებს ეხმაურება მუზეუმი და აქ განთავსებული ექსპონატები. ეხმაურება, რასაკვირველია, არსებობს გარდა ჯილდოებისა, რომელიც მნიშვნელოვანია, გვაქვს კიდევ მეორე მსოფლიო ომის ამსახველი მასალა, ეს არის სასროლი მასალა, ტყვიამფრქვევები, ნაღმსატყორცნები, შემორჩენილი კიდევ მთლიანად არა, მაგრამ ნამსხვრევები და ექსპონატები, რომელიც ასახავენ მეორე მსოფლიო ომის ისტორიას. საინტერესოა თუ როგორ ხდება ამ ექსპონატების მოძიება, ერთად შეგროვება და შემდგომ მუზეუმში განთავსება. ძირითადად ახალგაზრდობა გვეხმარებოდა მუზეუმის ამ ექსპონატების შეგროვებაში მუზეუმს. ეს არის ახალგაზრდობა, რომლებიც ტურისტულ მარშრუტებს გეგმავდნენ და დადიოდნენ იმ ადგილებში, სადაც მიმდინარეობდა უშუალოდ მეორე მსოფლიო ომის ბრძოლები. ჩვენ საბჭოთა მეომრებისა და გერმანელებს შორის. აი იქიდან წამოღებული ძალიან ბევრი მასალა გვაქვს. იყო შემთხვევები, რომ ესეთი საშიში ექსპონატებიც იყო წამოღებული, რომელიც შეიძლება და აფეთქებული იყო. ამიტომ ჩვენ მივმართეთ სამხედრო ნაწილს, საიდანაც წარმომადგენელი იყო ჩამოსული, სამოდენიმე განაღმა და მას შემდეგ გავიტანეთ უკვე ექსპოზიციაში. რით იყო ძველად მნიშვნელოვანი მუზეუმი, რით იქცევდა იგი დამთვალიერებლის ყურადღებას? ძველად, რა გითხრათ, რაც დაიწყო მუზეუმი, იმ სამუშაო ჰქონდა ძალიან ბევრი. ეს იყო ახალგაზრდობასთან ურთიერთობა, ახალგაზრდობასთან ჩატარება ღონისძიებებისა, რომ წარმოდგენილი ჰქონდეთ მეორე მსოფლიო ისტორიაში, რომელიც ისწავლება საშუალო სკოლაში. ამას დიდ ყურადღებას აქცევდნენ სკოლებიც და ჩვენი მუზეუმის თანამშრომლებიც. რა ფუნქციები აქვს დღესდღეობით შეთავსებული მუზეუმს და რით იქცევს იგი საზოგადოების ყურადღებას? შეხვედრები, ტურისტები, რომლებიც ძალიან ბევრი ტურისტი დამთვალიერებელი გვყავს, ძალიან ბევრ შეკითხვებს გვაძლევენ ჩვენ მუზეუმის თანამშრომლებს ამ მუზეუმის შესახებ და სხვადასხვა ფაქტებს. ჩვენც ძირითადად
ვაწოდით ყველა ინფორმაციას, რომ გასულიყვნენ ახლა საზღვარგარეთიდან რომ ჩამოდის ადამიანი, იღებს ფოტოს და ამის ისტორიას უყვებით და მიაქვთ თან, რომ კონდეს ფაქტი ამ ფოტოზე დაუშვათ. ყველაზე მეტად რა იწვევს მათში ინტერესს? მათში ინტერესს იწვევს მეორე მსოფლიო ომის მასალა. ეს იყო გვაქვს მუზეუმში ექსპონირებული ყუიანფრქვევი მაქსიმის დასახელებით, ნაღმსატყორცნები, რომელიც მეორე მსოფლიოს ეკუთვნის. როგორია დღეს დაინტერესება მუზეუმით ახალგაზრდობის მხრიდან, თუ ეწყობა ისევ სასკოლო ექსკურსიები? რასაკვირველია, გარდა იმისა, რომ სასკოლო ექსკურსიები ტარდება, მუზეუმში ძალიან ბევრ ინფორმაციას ვაწვდით სტუდენტებს, რომლებიც მოდიან და ლექციას უკითხავთ იმდენად, რომ მიიღონ განათლება სამუზეუმო ექსპოზიციისთვის. ესენი არიან მომავალი ექსკურსიემწყლები და ამიტომ დაინტერესებულები არიან ამით. განვითარების რა გზა გამოიარა ზოგადად მუზეუმმა, რა იცვლებოდა ამ პერიოდის განმავლობაში და რა ეტაპზე ვართ ახლა? თავდაპირველად რო გაიხსნა მუზეუმი, ამ სტილის მუზეუმი, ძალიან ბევრი დამთვალიერებელი ყავდა ამ თემატიკაზე, მაგრამ ახლა უფრო ვინაიდან რუსეთ-საქართველოს ომის 2008 წლის ომთან დაკავშირებით გავაფართოვეთ მუზეუმის ექსპოზიცია, თემატიკა და ამიტომ უფრო მეტი დამთვალიერებელი ყავს, ძალიან ბევრი ტურისტული მარშრუტები, თვითონ გორის მაცხოვრებლები, ორგანიზაციები და რასაკვირველია, უმაღლესი სასწავლებლები და სკოლები. აქვე მინდა შევეხო ამ მუზეუმში თქვენს მოღვაწეობას, რამდენი ხანია რაც აქ მუშაობთ და ამ პერიოდში რა შეიცვალა მუზეუმში, რა წვლილი მიგიწვით მის განვითარებაში? რაც შეეხება მუზეუმს, ჩემი საერთო სამუზეუმო სტაჟი არის მომავალ წელს 2020 წელს 9 მაისს მიხდება 50 წელი. აქედან 48 წელი მუშაობ ამ მუზეუმში მუზეუმის ხელმძღვანელად. ნუ რაც გაიხსნა მუზეუმი, მას შემდეგ თქვენ ხართ? არა, 4 წლის მერე დაიწყო ჩემი მოღვაწეობა მუზეუმში. იქამდე მუზეუმი იყო საზოგადო საწყისებზე, ყავდა ხელმძღვანელი, საზოგადო საწყისებზე იყო თანამშრომელი სამხედრო კომისარიატისა და თან შეთავსებით მუშაობდა აქ, იმიტომ რომ იმას ძალიან ბევრი ღვაწლი მიუძღოდა მუზეუმის შექმნაში. რას გვეტყვით სამომავლო გეგმების შესახებ, რა იგეგმება სამომავლოდ? აპირებთ თუ არა მუზეუმის განახლებას, მის განვითარებას და რა მიმართულებით აპირებთ მუშაობას? მუზეუმი იმის მუზეუმია, რომ არ უნდა გაჩერდეს ერთ ადგილას და უნდა ახალი ძიებები დაიწყოს. ჩვენც ყოველწლიურად ვაკეთებთ გამოფენებს, ვეძებთ მასალებს, ვეძიებთ ადამიანებს, რომლებიც რაღაცა ღვაწლი მიუძღვის სამშობლოს წინაშე. გავაკეთეთ 2008 წლის გამოფენა. გვაქვს ესე იგი 2008 წელს დაღუპულების და ვინც მონაწილეობდა იმათი ფოტოგამოფენა გვაქვს, მასალები გვაქვს დაღუპულების, იმათი ჯილდოები, ვინც დაიღუპნენ 2008 წელს. ნუ აქედან მინდა გითხრათ, რომ 228 მოსახლეობა დაიღუპა იმ 5 დღიან ომში. იმათი მასალის ფოტოგამოფენაც გვაქვს. გვაქვს პოლიციელები, რომლებიც მონაწილეობდნენ ამ ომში. გვაქვს შინდისის გმირების გამოფენა, 17 შინდისელის, რომლებიც დაიღუპნენ და ამ წელს გავაკეთებთ გამოფენა იმ 4 მეომრისა, რომლებიც
სასწაულად გადაარჩინეს შინდისის მოსახლეობამ და გავაკეთეთ იმათი ფოტო გამოფენაც და ვინც უშუალოდ გადაარჩინეს ესენი აი ეს გამოფენა გავაკეთეთ. ეს განსაკუთრებით იმის შესახებ რაც იყო სამომავლოდ რა მიმართულებით აპირებთ მუშაობას? სამომავლოდ გვაქვს კიდევ გეგმა გვეხმარებიან რომ გავაკეთოთ შეხვედრები აუცილებლად ახალგაზრდობასთან სხვადასხვა თემებზე ჩვენ მიმდინარეობა არის სახელმწიფოში რა მოვლენებიც ეს სადაგება მუზეუმს ამისთვის ფიქრობთ რომ ყოველთვის არ დავრჩეთ მიღმა მუზეუმმა უნდა იმუშაოს და გააგრძელოს ყოველდღიური ახალი თემების შემოტანა. ეს იყო ჩემი ბოლო კითხვა, რომელიც თქვენთვის მქონდა მომზადებული. მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ ინტერვიუსათვის და გისურვებთ წარმატებას. მადლობა თქვენ რომ მოგწანდით, დაინტერესდით მუზეუმის მუშაობით.